გამარჯობა, წარმოგიდგენთ გადაცემა ჯანმრთელობის ფორმულას. დღეს ჩვენ უნდა ვისაუბროთ ორსულობასა და ცხოვრების წესზე. ორსულობა მხოლოდ ქალისთვის კი არა, მთელი მისი ოჯახისთვის განსაკუთრებული პერიოდია, რადგან ორსულის ცხოვრებაში მიმდინარე ცვლილებები მეტნაკლებად მისი ოჯახის წევრების ცხოვრებაზეც აისახება. უფრო ვრცლად ამ საკითხზე კლინიკა იმერმედის სამეანეო გინეკოლოგიური სამსახურის ხელმძღვანელი მინდია კოპელეიშვილი, ნეონატოლოგიური სამსახურის უფროსი მაია კვეტენაძე გვესაუბრება. მოგესალმებით, დიდი მადლობა ჩვენთან სტუმრობისთვის. მოგესალმებით. პირველ კითხვას თქვენ დაგისვათ, რა არის ორსულობის ადრეული ნიშნები და რა მეთოდებით ხდება დიაგნოსტიკა? ძნელ უპირველეს ყოვლისა დიდი მადლობა მოპატიჟებისთვის. დავიწყოთ იქიდან, რომ ყველაფერი გამომდინარეობს იმ ერთი ანბანური ფაქტიდან, ჩვენთვის მიან გინეკოლოგებისთვის, საერთოდ მოსახლეობის ყველაფერი. რომ ორსულობას უნდა უყუროთ ისე, როგორც ბუნებრივ პროცესს ქალის ცხოვრებაში. ეს არის ფიზიოლოგიური პროცესი, ესე არის ჩადებული ოდითგანვე მის დაბადებიდან, ქალის დაბადებიდან ჩადებული არის მასში, რომ ეს პროცესი უნდა გაიაროს ქალის ორგანიზმმა და მასში ყველა ის ჰორმონული ცვლილება ხდება, ზუსტად ყველაზე განსაკუთრებულად ხდება ორსულობის პერიოდში. ორსულობის გამოვლინების ყველაზე კარგი მეთოდები არის უპირველესად ორსულობის ტესტი და ორსულობის გადამოწმება შემდგომში ეხოსკოპიურ გამოკვლევაზე, მაგრამ მანამდე ხდება ორგანიზმში კარკოლის ცვლილებები, რომლებიც პირდაპირ თუ არაპირდაპირ მიანიშნებს ქალბატონს, რომ ის არის ორსულად, იწყება ეს თუნდაც ხასიათის გამოცვლით, დღებინების შეგრძნებით, კერდის გამაგრებით, ქცევის შეცვლით, ლიანად მანდილოსნის ქცევის შეცვლით. შემდგომში ამას მოყვება მენსტრუალური ციკლის შეწყვეტა, რომელიც უკვე ქალს მიანიშნებს, რომ შეიძლება ის ქალი ალბათ იყოს ორსულა. და როგორი უნდა იყოს ორსულობის პერიოდში ცხოვრების წესი? ცხოვრების წესი ყველაფერს ჩვენ გამოვდივართ იქიდან, რომ კიდევ ამბობ, რომ ორსულობა არის ბუნებრივი პროცესი. აბსოლუტურად არაფერი არ არის აკრძალული ორსული ქალბატონისთვის. ცხოვრების წესი ჩვეულებრივი არის. მხოლოდ იმ შემთხვევაში ჩვენ ვაძლევთ რეკომენდაციებს რამე განსაკუთრებულ ცხოვრების წესზე, თუ მას ანამნეში წინ აქვს რამდენიმე დამძიმებული სამიანო ანალიზი. ხა რას ვგულისხმობ დამძიმებულ სამიანო ანალიზში? თუ აქვს მანდილოსას გადატანილი თქვათ რამდენიმე ქვითნებითი აბორტი, მისი მიზეზი როგორც ასეთი ხომ გარკვეულწილად უცნობი არის, იმიტომ რომ მრავალი მიზეზისგან შეიძლება მოხდეს აბორტი და რადგანაც ერთ-ერთი მიზეზი შეიძლება იყოს იგივე ცხოვრების სტილიც და ცხოვრების დავით მისი აქტიურობა თუ არააქტიურობა, ყველანაირი მიდგომა ცხოვრებისადმი, ნუ ჩვენ ვაძლევთ რაღაც კორექციებს. როგორც კვებით, ისე ყოველდღიურ, ისე სქესობრივ ცხოვრებაში, დავით ყველანაირი, ყველა მხარეს. პრინციპში ჩვენ უბრალოდ ვაძლევთ რეკომენდაციას. გალებს რომ თქვათ რასაკვები მიიღონ, როგორ ისეინონ, როდის ხო როგორ დაიტვირთონ ფიზიკურად, როგორ ან არ დაიტვირთონ ფიზიკურად, იგივე სქესობრივი ცხოვრება ჰქონდეთ თუ არა, ან რომელ კვირამდე, ან რომელ დროს არის სახიფათო, აი ამას. იმ შემთხვევაში მხოლოდ თუ აი ეს წინაპირობა არსებობს, რამდენიმე თქვათ დამძიმებული სამიანო ანამნეზის წინაპირობა თუ არსებობს. დანარჩენ შემთხვევაში არანაირი შეზღუდვა არ არსებობს. ქალი არის ჩვეულებრივად ორსული, ქალი არის ჩვენი საზოგადოების სრულუფლებიანი წევრი და იმანაც ხოლოს ჩვეულებრივად აბსოლუტურად. დიახ, და შეიძლება თუ არა რეჟიმი იყოს არსებითი ღერძი იმ სრულებების, რასაც ჩვენ თავაზობთ ორსულს? შეიძლება. ეს იმათვის, ვინც გოგონეთ დამძიმებული სამიანო ანამნეზით. დიახ, და იმიტომ რომ მათ თუ არ შეიცვალეს თქვა ცხოვრების სტილი ან მიდგომა რაღაც ცხოვრების რაღაც განკვეული ეტაპებისადმი, თქვათ იგივე მავნეჩვევები თუ არ შეიცვალეს, მივლენ ისევი შედეგამდე შეიძლება მივიდე, რაც ქონდათ მანამდე. და ყველას გვინდა, რომ ყველა მანდილოსანი, რომელიც დაორსულდება,
მივიდეს მშობიარობამდე და სასურველი შედეგი ჩამთელი ახალშობილი გააჩინეს. და როგორი უნდა იყოს ჰიგიენის წესები რაიმე განსაკუთრებულ მომენტში? არა. მაგალითად თმის შეღებაში? არა. ეს არის ძველი გადმონაშთი. კიდე პირველ ტრიმესტრში არ შეიძლება თმის შეღება. აბსოლუტურად. მოდით ესე ვთქვათ. გავიგეთ, გასაგებია, მაგრამ მე უბრალოდ სხვა რაღაცას ვლაპარაკობ. მოდით ესე მიუდგეთ საკითხს. კიდე ვიქიდან გამომდინარე, რომ არის ბუნებრივი პროცესი, ხო? ბუნებრივი პროცესი კი ახდენს ყველაფერი ზეგავლენას, მაგრამ ის რომ რაღაც გადმონაშთებით რომ იქ ბოდიშესი ყვადრე რომ თქვა ჩხილის მოჭრა არ შეიძლება, თმების შეჭრა არ შეიძლება, თმის შეღება არ შეიძლება, ღამე გასვლა არ შეიძლება, მოკლედ ეს ყველაფერი რაღაც ორთოდოქსული გადმონაშთი არის, არ ექვემდება მტკიცებულებას. რატომ? რისთვის? გააკეთოს თუმას სიამონებს და ის არ გამოიწვევს მასში ამე ცუც გააკეთოს ის გალბატონი, რატომ? ხო, ну ახლა აუცილებელი არ არის ქალი, ახლა მანდილოსანი, ორსული მანდილოსანი თქვათ, იგივე ისეთ გარემოში აღმოჩნდეს, რომელიც თქვათ მოწამლავს მას, ხო? როგორც იმოქმედებს მასზე, ისე იმოქმედებს ნაყოფზე ეს ყველაფერი. და ეს მე მგონი წინასწარ გაითვალისწინებს ის გალბატონი და ასე რომ ეს თმის შეღება იქნება თუ ჩხილის მოჭრა ეს არ არის რა განს ასებითი მნიშვნელობა არ აქვს. ზიანის მომტანი არის არასწორი ცხოვრების წესი, უპირველეს ყოვლისა ალკოჰოლი და სიგარეტი. ზიანის მომტანი არის არასწორი კვება. ზიანის მომტანი არის არასწორი ფიზიკური დატვირთვა. ზიანის მომტანი არის ზედმეტი ფიზიკური დატვირთვა, თუმცა იგივე სპორტით. ზედმე შეიძლება ზოგი ქალბატონისთვის დიეტა იყოს ძალიან კარგი, მაგრამ ოსული ქალბატონისთვის იმ პერიოდში, იმ ქალბატონისთვის ორსალობისთვის იყოს უკონაჩვენები დიეტა. ეს კონკრეტულად თითოეული პაციენტისთვის არის გამოყოფილი. თითოეული ინდივიდუალურად უნდა მიუდგეს ექიმი თითოეულ ორსულს, მაგრამ არის რაღაც საყოველთაო მიჩნეული, რომ განსაკუთრებით მონაჩვევები, როგორც არის ალკოჰოლი და სიგარეტი, ეს არის მიუღებელი. განსაგებია. ქალბატონო მაია, რომელი საკვები ახდენს ბავშვის გონებრივ განვითარებაზე? რომელი საკვები თამაშობს დიდ როლს? როგორი უნდა იყოს რაციონი? მხოლოდ და მხოლოდ დედის რძე. რადგან დედის რძე გამდიდრებულია ლაქტოფერინით, ცილით, რომელსაც არ შეიცავს არც ერთი ადაპტირებული ნარევი, ასევე შეიცავს ჰორმონებს, პროსტაგლანდინებს, იმუნოგლობულინ A-ს და ხელს უწყობს არაპათოგენური მიკროფლორის განვითარებას. და რაც მთავარია, დედის რძე ხელს უწყობს გონებრივ და ფიზიკურ განვითარებას. კი, დიდი მადლობა. ბატონო მინდია, რამდენი ხანი უნდა ეძინოს ორსულს? ეს ეს ინდივიდუალურია. რამდენი თვითონ უნდა? კი. იმიტომ რომ კონტრაშე კეთრი არ როგორც აუცილებელია, მოკლედ ესეა საქმე, რომ 8 საათი საერთოდ ნორმალური ადამიანისთვის ჩვეულებრივ არაორსულ მდგომარეობაში, ქალბატონისთვის 8 საათი არის, ეს არის მაქსიმუმი, რაც უნდა ის აუცილებელი პირობა, რაც უნდა ეძინოს ადამიანს. მაგრამ თუ ორსული თვლის, რომ მას მჭირდება კიდევ ძილი, რატომ არ უნდა ეძინოს? ეს არის კიდევ ერთხელ ვამბობ, ყველა ორსულთან ინდივიდუალური მიდგომა. და ძილის პოზა თუ ახდენს გავლენას ბავშვის ჯანმრთელობაზე? კი, ახდენს. და რა სიტყვით სქესობრივი კავშირი რამდენად დასაშვები ამ პერიოდში? გეტყვით მაგასაც, ჯერ დავიწყოთ ძილის პოზიდან. Ну, უმეტესობა გინეკოლოგებისა ჩვენ ვთვლით, რომ ოდნა მარცხნივ გადაბრუნებულ პოზაში უნდა ეძინოს მარცხენა გვერდზე გადაბრუნებულ მდგომარეობაში ეძინოს ორსულს, იმიტომ რომ თავისუფლად მოხდეს დედის ორგანიზმში სისხლის მიმოქცევა. ზუსტად დედის მომგანში სისხლის მიმოქცევის თავისუფლება, რომ თავისუფლად მოძრაობს სისხლი, ამის გამო თავისუფლად მიდის ნაყოფამდე სისხლი და იღებს აუცილებელ პირობას სიცოცხლისთვის, ახალშობილი, რასაც ქვია ჟანგბადი. ჟანგბადით გამდიდრებულ სისხლს იღებს ნორმალური რაოდენობით. თუ დედა წევს პირდაპირ მდგომარეობაში, ხომ ზუსტად მაშინ არის ესეთი ძალიან ბევრი ორსულს აქვს ასეთი ჩივილი, რომ როცა პირდაპირ წევარ, ნაყოფი ძალიან აქტიურია.
ამ ესეთი გამოთქვა აქვს ფარტხალებს ნაყოფი მუნცერ გასაგებია იმ პერიოდში დაკლები არის სისხლის მიდინება საშვილოსნომდე საშვილოსნომდან ბავშვამდე ამამდე ნაყოფამდე და შესაბამისად სისხლის ნაკლებია ნაკლებია ჟანგბადიც არ მიეწოდება ჟანგბადი ნაყოფს მედის გიპოქსია და ახალშობილი როგორცაც დეძებს გამოსავალს თავისი მდგომარეობიდან რომ ჟანგბადი იპოვეს და მაგითო არის აქტიური ეს არის უბრალო ძალიან უბრალოდ გადასაწყვეტი მარცხენა მხარეს ოდნავ გადაბრუნებულ პოზაში მარცხენა გვერდზე ჩაოლებრიოთ შეუძა ოდნავაც კი საგმანიცია დანარჩენი სქესობრივი ურთიერთობა ნუ კიდევ გაუბნევით თუ ახლა მანდილოსანს ორსულს აღენიშნება განძიმებული სამი ანუ თვითნებითი აბორტები თქვათ მანდილ ანუ მე მაგალითად თურჩევდი 20 კვირამდე მაინც 18-20 კვირამდე საერთოდ შეწყვიტოს მაგრამ ზოგჯერ ხდება ხოლმე ისე რომ მანდილოსანმა არ იცის რომ ის ორსული არის და მისი აქტიურობა გრძელდება ამას მე ჩვენ ვერ შეწყვიტავთ ხო ველანაირად მაგრამ პირველი ნიშნების გამოჩენისთანავე სანამ ის დაადგეს რომ ნამდვილად არის თუ არა მე მაგალითად რეკომენდაციას მივცემდი რომ დროებით მაინც შეეწყვიტა ეს რადგანაც ყველაფერმა გაიაროს იმ პერიოდმა რომელიც მოგცემ საშუალებას რომ უკვე სტაბილური ორსულობა მივიღოთ და გავაგრძელოთ მას მოუვაროთ როგორც ჩვეულებრივ ორსულს ისე ნაკლები საშიშროება კონდეს მისი მოშლის მე რა უკვე შეიძლება ჩვეულებრივად ახლა არა ისეთივე ინტენსივობით როგორც მანამდე მაგრამ მე მგონი ცხოვრების გამოყოფილი ნაწილი არის ხო სქესობრივი ცხოვრება და დაშლა არა არ იქნება არ იქნება ნორმალური რა უნდა გაითვალისწინოს ორსულმა როდესაც მგზავრობს მაგალითად თვითმფრინავით ან მატარებლით გათვალისწინება თავს უნდა მიხედოს მაგრამ მე მაგალითად კონკრეტულად იგივე აი კონკრეტულად როდესაც ავტომობილში რულთან არის ორსული მის ყოველთვის თხო ხოლმე ჩემ ორსულებს რომლებიც ჩემთან არიან აღრიცხვაზე რომ იქნება ვინმე სხვა დაждდეს რულთან ბევრი ხალბატონი მეუბნება რომ მას უხარია რულთანჯდომა მან კარგად იცის რულთანტრება და რულთანჯდომა მანქანის ტარება მაგრამ იგივე სიხარული რომელიც სტრესის შემადგენელი ნაწილი არის თვითონ შეიძლება გადასარევად დადი მოძრაობდეს მანქანით მაგრამ მოხდეს გაუთვალისწინებელი და მან ისეთ სტრესში მიიღოს მონაწილეობა და ჩავარდეს ისე სტრესულ მდგომარეობაში მიუხედავად რომ კარგად მართავს მანქანა და ამა გამოიღოს ცოდი შედეგები და ასე რომ რაც უფრო მოვერიდებით მან პერიოდში ამ სტრესულ მდგომარეობებს უფრო კარგი იქნება თორე თუ ესეთი გადადებულია და უნდა მგზავრობა მანქანით იმგზავროს ბატონო დიახ და ყველას რა რეკომენდაციებს მისცემდით ორსულ ქალბატონებს ორსულ ქალბატონებს იმ რეკომენდაციებს მისცემდით რომ ორსულობა არ არის საშიში, ახლანდელი ახალგაზრდა სეშინია ორსულობის. იმიტომ რომ ალბათ ცხოვრების ეკონომიკური პირობების ბევრი რამის ორსულობა არ არის საშიში. ქალი გაჩნდა ამ ქვეყანაზე იმის გულისთვის, რომ გახდეს დედა და ორსულობა მისი ცხოვრების ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი არის და ეს აუცილებლად უნდა გამოიაროს ქალბატონმა და ის ბედნიერება მიიღოს რასაც დედობა ქვია, რასაც შვილი ქვია, რასაც ყველა ხალი იმსახურებს სამ კი, აუცილებლად, კი, აუცილებლად, რასაც თქვა მამაკაცები მოკლებულიოთ, იმიტომ ვერასდროს ვერ გავიგებთ ჩვენ მამაკაცები იმ გრძნობას, იმ ლამაზ გრძნობას, რასაც გრძნობს დედა შვილისადმი და შვილი დედისადმი, ხო? ასე რომ აუცილებელია ეს და რაც შეიძლება მეტად დაუჯეროთ მის არჩე ამორჩეულ ექიმს და ყოველ შემთხვევაში თავის ორსულობას უყურონ ისე როგორც ბუნებრივ მომენტს. და დიდი მადლობა, დიდი მადლობას მოგახსენებთ ჩვენთან სტუმრობისთვის, ჩვენ კი მომავალ პარასკევში ვხვდებით კლავ ერთმანეთს. კარგად ძანდებოდეთ.